სახალწლო სამზადისი ალკოჰოლის გარეშე წარმოუდგენელია. ოჯახში დამზადებული ღვინოკი სუფრაზე არამარტო მნიშვნელოვანი, აუცილებელი დასალევია. როგორ ამზადებენ სახალწლო სასმისებს და რომელი სახეობის ღვინოფასობს აჭარის მთაში? სიუჟეტი სოფელ ვაიოდან. მას შემდეგ, რაც აჭარის მთიანეთში უცხოელი ვიზიტორების რიცხვმა იმატა, ადგილობრივებმა ოჯახში ღვინის დაყენების საუკუნოვანი ტრადიცია, შემოსავლის წყარო დაქცია და საოჯახო ტიპის მარნები მოაწყო. აჭარის მთაში განსაკუთრებით ქედის ცოლიკაურისა და ჩხავერისაგან დაყენებული ღვინო ფასობს. მასზე მოთხოვნაც დიდია და ღირებულებაც. მოთხოვნადია ალადასტურისგან დაწურული ღვინოც. საოჯახო ტიპის მარნების სიმრავლით ქედაში სოფელი ვაიო გამოირჩევა. მახო გორგილაძე ერთ-ერთი მათგანია, ვინც ქედაში ყველაზე ძვირადღირებული ყურძნიდან ჩხავერისა და ცოლიკაურისგან ღვინოს ტრადიციული წესით ამზადებს და მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან ჩასულ ვიზიტორებს უმასპინძლდება. საცხოვრებელი სახლის შესასვლელ ნაწილში მოწყობილი ორი ოთახიდან ერთში ქვევრები, საწნახელი და სასმისები არის განთავსებული, სადაც ღვინოსა თუ ჭაჭა საგულდაგულოდ წორავს. მეორე ოთახი კი ვიზიტორებისთვისაა ამორთული. იქვე ანთია ღუმელი, ღუმელთან ახლოს კი ვიზიტორების სანახავად ეროვნული სამოსი გამოფენილი. იდეა წამოვიდა ჩემი ახლობლებიდან. ხავს ბევრი ვიზიტორები სხვადასხვა საზღვარგარეთიდან. ეს არის გერმანია, პოლონეთი, იტალია, რუსეთი, უკრაინა. პაკეტებს სხვადასხვა ჯიშის ღვინოებს. ვაიოში მცხოვრები გორგილაძეების ეს ოჯახი, როგორც გასულ წელს, წელსაც საგულდაგულოდ ემზადება, რადგან ახალი წლის დღეებში ვიზიტორებს ელოდებიან და სამზადისი აქტიურ ფაზაშია. აქ მისულ სტუმრებს ოჯახში ტრადიციული წესი დაყენებული ღვინის დაგემოვნებასთან ერთად შეუძლიათ ადგილზე ღამე გაათიოს. მეწარმე ამბობს, რომ უცხოელებისთვის განსაკუთრებით მოთხოვნადი წითელი შეფერილობის ღვინოა. ადგილობრივებისთვის კი შეუცვლელ სასმისად მაინც ჩხავერი და ცოლიკაური რჩება. მოთხოვნადი ახლა საზღვარგარეთის ხალხიდან უფრო მეტად წითელი ღვინო არის. ნახევრად მშრალი, ეს არის ჩხავერი, ალადასტური, რა თქმა უნდა ცოლიკაურიც. ქართველების სასმელია უმეტესად ჩვენი დასავლეთისა ცოლიკაური. ჭაჭაზეც არის მოთხოვნები. მახოს მარანი 2012 წელს გაიხსნა. მეწარმე ბოთლში საკუთარი სახელწოდების ღვინოს ჩამოსხმას 5 წელია ეწევა.